Asul cu iras, mecinele bisperoși, stig, siahle, bit, gamurceuli, ambe bihte voda, gamurceuli, da, datvirtuli, plau, amocene, bit, da, mihce, bit, medicinis, dar și amușta, am sopliuși coronavirus, sahali variantis, omicronis, gaurcele, bis paralelurat, farmaceutulma companie, ma misina, am dexabzovat, spada scoac zebis, zebis, da, ițres, magalitat, modernas prezident, magalitat, hada, rom, წარმოებელი სპეციალურად აი ამ შტამისთვის ვაქცინის ბუსტერული დოზის შექმნაზე მუშაობს, რომელიც მზად დასამტკიცებლად მომავალი წლის მარტში იქნება. Ამის პარალელურად დიდი ბრიტანეთის მედიკამენტების მარეგულირებელმა სააგენტომ COVID-19-ის სამკურნალო პრეპარატის სოტროვიზიმამს მიანიჭა ავტორიზაცია, მინდა გითხრათ, და მისი შემქმნელი კომპანია GlaxoSmithKline-ია. Glaxo-ს წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ლაბორატორიულ მოკვლევებმა აჩვენა, რომ წამალი ომიკრონის ვარიანტსაც წარმატებით ებრძვის. Ასევე აღნიშნოთ, რომ კიოტოს უნივერსიტეტში მომუშავე მეცნიერების მიერ მიღწეული წარმატება მათ მეხსიერების წაშლის მეთოდს მიაგნეს, რომელიც თაგვებზე ჩატარებული ექსპერიმენტის წარმატებით გამოსცადეს. Ამის გარდა, გასულ კვირას ასევე ვერმონტის Tavtsisa da Harvardis universitetebshi momushave mecnierebma ganitsxades mat mier sheknil tsotskhal robotebze imave ksenobotebs damoukidebvlat sheuzliat gamravleba.